აი, ნახა, შემდეგ ამოცანა ჩვენი არის გავაკეთოთ push notification-ები Parse-ის გამოყენებით ჩვენს აპლიკაციაზე. ამისთვის იგი მე უკვე სატესტოდ ერთი გავაკეთე. მაგრამ ახლა ვნახავთ რომ მუშაობს. აპლიკაცია Regular Push-ი. და ეს როგორ გავუშვათ? ნახოთ როგორ სახით მოვა. აი, აპლიკაცია რეალურად გაეშვა, უბრალოდ აი აქ ჩვენს იმაში პარსის ადმინში არის ფუშის ჩანართი, სადაც ერთი გავაგზავნე სატესტოდ. ახლა რო send a push რო დავაჭიროთ და აქედან რო გავაგზავნოთ მაგალითად this is message ყველასთან და გავუშვათ. აი მოიდა this is message. ეს როგორც ვთქვათ შიდა view ვავიღოთ და გარეთან რო გავაგზავნოთ, გარეთანაც ისე მოდის როგორც პრაქტიკულად ლოკალური notification-ი, ვთქვათ SMS-ი. და აი ესეთ სახით მოდის, რომელიც მე შეგვიძლია ასევე ექსჩენებული გახადო და მოკლედ როგორც ლოკალურზე. უბრალოდ მარტივად მოდის ესეც. აი ეს ერთ უნდა გავაკეთოთ. ახლა გადავალ ჩემს აკაუნტში და მოდი გავაკეთებ ახალ აპს. ახალი აპი იყოს new app და დავაკეთოთ test push. შევქნათ. გადავიდეთ ამის ადმინზე. გადავიდეთ ამის თუნდაც ფუშებზე და ახლა უნდა გავიაროთ რაღაც გარკვეული პროცედურები, რომელიც საჭირო არის იმისთვის, რომ მოიმართოს push notification. ასე იგი, parse.com დავსეჭოთ. აქვე იყოს რაღაც quick start და parse.com quick start-ზე გადავიდეთ დატაზე, mobile-ზე, iOS-ზე, Swift-ზე, existing project-ზე. ანუ თუ გვაქვს არსებული პროექტი, უმრავ შემთხვევაში ეგრე გვექნება მოხდენილი, თუ შეგვიძლია მეორეც გადმოვწეროთ, მაგრამ ყველაზე გრძელი გზით წავიდეთ. გადმოვიწეროთ ეს, რომელიც ადრეს გამოკეთებია, მივაბათ საჭირო framework-ებიც და მე გავიაროთ ეს ფურცელზე, რაც ჩამოწერილი საფუძველები, რომელიც საჭიროა, რომ push notification-ები მოვართოთ. Push notification-ები თუ საოცრად გჭირდება developer account-ი, Apple-ის subscriber-ი უნდა იყოს და ეს არის ან თქვა developer account-ის admin panel-ით და იმის გამო რა ჩვენ ასე თქვა იმისი არ გვაქვს lab-ისთვის ვიყენებთ ერთ-ერთ რომელიც თქოს კვატხოვეს. იქ გავიყენებთ ყველაფერს იმ საფეხურებს, რომელიც საჭირო აი ეგრაც გავაკეთეთ იმის გასაკეთებლად და ერთად ვცადოთ მაგას გადაკეთება. მოკლედ ესენი გადმოვაგდოთ. ესე იგი საჭირო ფრეიმვორკები არის ორი, რომელიც სავარაუდოდ აქტიურდება შენ პროექტში. ეს არის ისტორიტებია. ხო, აი აქვე დავამატოთ, არა აქვე არ დავამატოთ, მეტი გავაკეთოთ ახალი პროექტი. იმაში დავამატოთ ყველაფერი. გავხსნათ Xcode-ი. დავიწყოთ ახალი პროექტის დამატება. დავაკეთოთ ესეთი რამე. ამასაც მნიშვნელობა იქნება საუბრად კონკრეტული ჯავლებს და ასე შემდეგ. ეს ტესტ პუში დავაკეთოთ. შევინახოთ ცალკე. აი ესე. და ახლა ეს სადგურია, ეს დავაკეთოთ. აი.
ესაა ჩვენი პროექტი და ამ პროექტში უნდა ჩავამოტოთ ძალიან გადმოწერილი ბოლტსი და პარსი. აი ესე ჩავაგდოთ, მივცეთ copy item-ებს მიდით და ესე ჩავარდით. შემდეგი ამოცანა არის დოკუმენტაციას მივიშვიოთ აი ამ რაღაცების დამატება. თან ამას დავაკოპირებ. გავიღოთ ეს თუმცა არც ქენას აჭირო. ესე იგი ასე გავუცხოვოთ ამ ადგილებს. ნაკეთებით არა. დავარქვამდა. ესე იყოს და გადავიდეთ პროექტზე და ბოლოში არის link frameworks and libraries. ესე იგი პირველი არის audio toolbox-ი, ესე რომ ისე დავამატოთ. audio toolbox-ი. შემდეგი არის CF Network-ი. მე არის Core Graphics-ი. Core Graphics-ი დავამატოთ. მე არის Core Location-ი. Area in mobile core services. Mobile core services. Area in quartz core. Так. Эсენ დავამატეთ. ეხლა ერთი პატარა რაც დაგვრჩა არის app delegate-ზე მოუბად საჭირო application რაღაცები. ესენ საწავშალოთ. იმდა მეტავსა. და დაგვრჩა ეს. როგორც წინა პროექტში აი ამას დავაკოპირებ. რასაც ჩავწერ client რაღაცებს ესე აქ ჩავუტოთ imported parse და წავიდეთ ჩვენს ნიშში settings-ში ჩვენი app-ის საწან გავაკეთეთ მომდა რა ამ app-ის საწან გავაკეთეთ test push-ში გადავიდეთ test push-ზე მე გადავიდეთ settings-ში და აქ გვექნება keys. Key-ში არის application ID და დავამატოთ აქ application ID და გვაქვს კიდე client key. დავამატოთ ეს client key. ახლა გავკეთოთ ყველაფერი ვიგზია, მაგრამ ცალ. ესენც დავამატეთ. ახლა უკვე გადავიდეთ უფრო მნიშვნელოვან ეს არის ამ საფუძვლების გავლა. მოდი. კონდეს ესეთი საერთოდ დესკტოპი. სადაც მე გადავიდეთ ესეთ ადგილს. Keychain-ში. Keychain access-ი არის ესეთი. საჭირო ადგილი, სადაც საბოლოო ჯამში აქ და სერტიფიკატებში უნდა დავამატოთ რაღაცები. მოკლედ, პირველი რაცაც ვაკეთებ არის keychain certificate assistant request certificate from certificate authority I am swatchert მე რაც ჩავწეროთ user email address-ში მაგალითად shop.com.
داشته رو نخود دیسک بزن رو نخود دسکتاپ بزن ایش رو نخود میره کنید اپ آی دیس نسید از از سرتیفیکت گوگ ایخا از آوی دید آیا نسید اپلیس درو بلیس Identifier și rău gata uite cum e mișmea foca în anua cu poate să-ți ceana certificate de identifier de device de provisioning profile de și anu gata uite identifier și acolo are vreo asta așa cum le bine anu gata uite plus și s-a helim în dau fac mă gata dau fac test pushi ese da bundle id trend proiect acus automatul acest bundle id com geolog test pushi, sadi automatul acum ce vor bundle ID mara. Și ai guzi liaro info app și gata uiteți da bundle identifier anu dinamiul ăsta ați obsa eha ametap de com geolog app ce nu știe buri coda product name-i are test pushi de ametap mas automatul ce au trebuit test pushi. Ai esat gili și ai guzi liaro mușalot da ce au trebuit mă gătat test geolog pushi. Ai ești identifier, gine acum, este unicaluri identifier, globalul dat, tău factorul și, da, eha gata uitați său. Ac, da, ce au dat bundle ID și ies. Erați, ce în aplicația, să reuă, da. Ez are aplicația, să spune, ce să-ți le blogă, bi, da, ești artic, bine, dar o să-ți are push notification, bi, share in a hotes, da, tava submit tot, să are ești, za, ești, ești, mă, mă, ușor, tăi, spune, tăi, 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 Mere, se gvira pren app ID-s da, kunit certificats SSL-s-tuis, da wabamt am certificats, nu sa ce luat, se zagi, pren app ID-ze una daudget, kada pren app ID-s, se guli ak ma uzebunat, pren da wabit test geola pushi, alaca, ai test push, ți-ar așa cum e, test geolog push. Am așa că dau idet, am uitat edit. Mere, a care create certificate to use for this app ID, este ar development certificate, că de-are production, sus, că de-ați altcine, for production, iar bun, interesat, că interesat, developing-i, certificate creative, am uitat, mere, am uitat continue, choose file-i, că-ți ai varu șeu cumeni, ta-i sună miuapăt. Aise, am uitat generate. Dacă generirea, ai tăi o întrebuit, cad mulți erot, da, esari, rați, cad mulți erot, download-ul și ai ies. O că te hamas rău, am usmă dau ce văd orger, ce văd anu, da, au idet trends, ai am, imi așa, e că te-ai mătă geolabi, geolabi da, geolabi ai sori, da, certificate și țagan muri, o e fac așa de sami, o să te-ai usirit scuit, ai ES geolog private key da imata. ES ucă gaile. Ese gie, echla ES certificati, ai ES răz da imata, gaudiot file-ci, export item-i, da save, ovun document-ci argumente, amătă și avem așa spagan, export-i, desktop-i, da save, are mai password-i, da acaț, arăt sistemă și poc password-i și permiteți. Aia este are certificat-i, romisați, mere gamovi connect, să ceru atribuați, mere aris, hoiți export-i gauri arăt, rom, aris, pără, da, mă dorăvăr, forward, hoesem, coac, miropat, device-i, provision profile, ha, Provisioning profile-i de zogadat are device-e. Anu device-e, titol device, aps UID, ești răgața, unicalul identificatore, romelți una miuapăt. Ha, rogoșegulia, ești gauagetot. Ești ghe, roșeu acest amas modulușe, ești automatul ați hăsnes iTunes. Ha, rogat automatul ați hăsnes. Oacar ți-ar putea să-l facți nivă. Ese e ghi.
აქ ახლა გამოჩნდება ჩვენი device-ი და როგორ უნდა აიყოფნა UID-ი, ძალიან მარტივია. Items-ზე როგორც კი მივუერთებ ამ ვარფატონს, ეგრევე როკატავა serial number-ი არის და კიდევ ერთხელ დააჭერ UID, მარჯვენა კლიკით შეგიძლიათ დააკოპირო და ამით ვიღებთ ამ UID-ს. და აქ device-ებში, ჩვენ გადადიხარ device-ებში და პლუსით ამ UID-ს ეუნები სახელს არქმევ და გიმეტებს ჩამოტოში. ჩვენ ეს device-ი ახლა რომ დავამატოთ. აი მაგალითად. დააკოპიროთ და გადავიდეთ all-ში. გადავიდეთ plus-ში და რაღაც ახალი ისე დამატებული ამიტომ არ დამა, რაღაც ახალი შეგვიძლია დავარქოთ UID-ს ჩავწერო და continuous რომ მივცემთ. აა გინდაო ესეთი დაემატოსო, კი ბატონო, გინდაო და გვეუბნება რომ არიო ესეთი device-იო. ამიტომ თქვა სახელი ეს device-ის რაც არის შეგვიძლია ესეც ან ესეც მოწერთ. ეს არის LS iPhone 5S Black. აი ესეც ახალი კარი დამატებული. ეგ საფრთხეა შეიძლება შენ დაგჭირდეს, როცა შენ იმას დაამატებ device. და გადავიდეთ provisioning profile-ში. და ამ provisioning profile-ში გინდა რომ დავამატოთ iOS development-ის provisioning profile-ი, მივწერთ continue და აქ უნდა მივუთითო ის bundle identifier, რომელიც ახლა შექმნით. ეს იყო geolab რაღაც დავაკვით. ჩვენ დავაკვით test push to upstebe geolab push demo geolab რაღაცა შეიძლება არის geolab push ძალები ამიცა რაღაც ხوار გამოჩა developer site-ში შემართება დამატოთ როგორც ესე იგი მანამდე იყო აი აქ სერტიფიკატებში, თლიან სერტიფიკატებში. მე რო გადავსულიყავით და დაგვესერჩა. აი დაემატა com.geolab.test.geolab.push. ესე შეგვიძლია გადმოვწეროთ, მაგრამ რეალურად ესეც იმ შემთხვევაში შეგვიძლია გადმოწერო ხოლმე, როცა უკვე გაკეთებული ხო და სხვა მანქანაზე გინდა მაგათად გადასვლა, შეგვიძლია ეს გადმოწერო, რაც ზღან შევქმნით და გადმოწერთ აი ორი ერთი ფაილი გარს და რაც ზღან გადმოწეროთ რეალურად ისა. და სახელი ქვია com.geolab.test.geolab.push რომელიც წესით უნდა იყოს აი ან ჩავანაფოსი დამატების დროს აქ development-ს უთითებთ და აქ უთითებთ მაგას com.geolab რაღაც plus 3 არის ამ geolab-ს აი ესეც ხო აი ეს test push com.geolab.test.geolab.push აი ეს მოვიდით აი მივუწერთ continue და მივუწერთ ეს developer რომელიც ამაზე მოგვიგულია კიდე continue და წეღან რო device-ის სახელი ქონდა იყო LS iPhone 5S Black ან თან ეუბნები რომელი device-ზე გინდა რო იყოს ეს მოქმედი მივუწერთ continue და დავარდოთ test push ეს გადმოვწეროთ. აი ეს გადმოვწეროთ. ახლა გადავიდეთ Xcode-ში. ეს Xcode-ია. და აი ეს გადმოვწეროთ test push რაღაცა რაღაცა. დავაგდოთ Xcode-სა. აი ესე დავაგდეთ. და ხო, ახლა ვაფშე დავხურეთ Xcode-ები გამოდები. ყველა დავხურეთ. და ახლა გადავიდეთ ჩვენს ადმინზე. ამ ადმინში არის push-ი, ესეთი ჩანართი და ამ push-ში უნდა ჩავთოთ რომ client push enabled ეგ ერთი და მე რე არის app push certificate უნდა მივაბათ p12 გაფართოები. p12 გაფართოები desktop-ზე გადმოწერეთ ზღან აი ეს certificate p12 და ისე წავიდეთ აქ. select check desktop-ი და certificate-ი მივაკეთე. თუ ყველაფერი რიგზე აქ უნდა მარტივად გაატაროს ეს რომ ყველაფერი რიგზეა. ანუ ყველაფერი
გამართავდა ეს bundle identify თუნდაც ამ ვიფონ სერტიფიკატთან და უკეთ ყველაფერი რეგისტრია უკეთა. ეგეც გავიარეთ და ხო, ეხა დაგჭა კიდე ერთი პატარა, წავიდეთ და ვუკეთ test push-ში და ვუკეთ. აი, აქ ყველაფერი რეგზია, უბრალოდ უნდა გადავიდეთ აქ. და მე უნდა გადავიდეთ build setting-ებში და ესეთ რაღაცა ქვია code signing. აი, code signing-ში თუ სათქვია code signing, code signing identity. და ეს უნდა მივაბათ ეგრე ანუ სახელი იქით არა დეველოპერსაც წამიგო შენ kitchen-ში გამოჩი და წეგარა აი ეგრაც მივაბით. აი ეს აი მანდიდან იღებ ზუსტად მაგას და აქ უნდა მივხვდეთ ეს. თან შეცვლის რაღაცებს. და ბოლო აკორდი არის წეგან რო მოვაკეთე პროექტი და პარამეტრიდან ამდენ ფერმიშენს დავაკოპირებ. ეხლა აქ და რასაც მივიღებ არის წეგა რო გავაკეთეთ ეს page-ზე და იმაზე და რაღაცებს რომ მომმართეთ permission-ები, აქაც უნდა მოვითხოვოთ იგივე და აი აქ დასაწყისში როგორც გაიშვება მოვითხო user notification types alert page sound-ი, მე setting-ებს ობიექტი შექმნი, გადავაწყდე ამას და კიდევ ერთი რაც ბრძანება რაც მოყვება, ეს არის application register for remote notifications. აი ვიცი რომელიც permission-ს მოწვის, რომ აი მოდი თუ გინდა მომხმარებელო რომ ეს კაი, ეს გვაქვს. ეხლა კიდევ ერთი რაღაც დაგვჭა, სად არის გაკეთებული პროექტი, მოდი გავიტანოთ. ორი მეთოდია, რეალურად რაც გვჭირდება, ორი არა რამდენიმე, მაგრამ ორი ძირითადია. ერთი რომელიც იყო რომ application, ანუ did receive remote notification. ხო, did receive local notification. არის did receive remote notification. ანუ ორი შემთხვევა. ეს არის did receive remote notification, რომელიც ამიტომ შეგვიძლია დავწოთ. არის კიდე ორი რაც გვჭირდება, ერთი არის fail to register for remote notification with error და მეორე არის did register for remote notification with device token. მოკლედ ეს ორი მეთოდი გვჭირდება და ეხლა ამათ ზუსტად გეტყვი რას რა შევეტანოთ. ერთი აი ეს ეშვება იმ შემთხვევაში, როდესაც ერორი მოხდება და ვერ დარეგისტრირდება, ანუ ჩვენი სერვერი ხო არის რა ქვია მას sparse.com. აი sparse.com-ზე თუ წარმატებით გაივლის ჩვენი device-ი რეგისტრაცია დაეწერება მაგათად დან. ოღონდ ამისთვის არის ესეთი რაღაცა. ქმნით PF installation წერტილი current installation objects, ეს ერთი, რომელიც არის საჭირო. ეს არის რეალურად ცალკე table, რომელიც ეხლა ჩვენს admin panel-ში არ ჩანს. აი core-ში როგორ დავიდეთ? ეხლა core-ში არაფერი არ არის table-ში, აი ქნა იყოს table-ში ჩამოთვლილი, მაგრამ არაფერი არ არის. ეხლა ცოტა ხანში უნდა გაჩნდეს, ყველაფერი ბიგზე, ყველაფერი კარგად მოიმართა. მეორე არის installation set device token from data, ან თითოეულ device-ის token-ი, ან თითოეულ device-ის რაღაც არის თანხოვნი და იყოს ასოცირებული იმის რომ ფუშები ან დაუგზავნო ზუსტად იმას, ვისაც საჭიროა. ერთი არის ეს, აი device token-ი გადაეცემა იქით და მეორე არის save background with block. ანუ შევინახოთ რომ იქ ნამდვილად აისახა ეს device-ი რომ დარეგისტრირდა და ფუშისთვის. ეს error-ი იმ შემთხვევაში თუ რაღაც პრობლემები შეიქმნება. ეხა ისო გავუშვათ ემულატორზე. მაგ შემთხვევაში ნახოთ რას დაგვიწერს. მოგთხოვა permission-ი, მაგრამ ამავდროულად დაწერა error-ი. Error-ი არის remote notification are not supported in the simulator. ანუ სიმულატორში push notification-ს ვერ გატეს და უფრო სიმულატორში ვერ მოგივა notification, მაგრამ სიმულატორიდან notification-ის გაგზავნა შეიძლება. ეხლა შევცვალოთ ეს device-ით, რომელსაც ახლა აქვს პრობლემები development target-ის გამო, ანუ აქ უნდა ჩანდეს და ჩანს აქ, აი ესე ვერ გადავალთ. ამიტომ გადავიდეთ აქ და პრობლემა ის არის რეალურად, რომ ეს მობილური არის 8.1 OS-ზე ახლა, ჩვენი პროექტი არის 8.3-ზე. ამიტომ დაუწიოთ OS-ის პროექტი, რაზეც არის დამოკიდებული, ანუ მინიმუმ 8.1-ზე შეუძლია ახლა იმუშაოს. და იმის გამო რაღაც 8.1-ია, პრობლემა აღარ იქნება, მაგრამ ეხლა ისევ აკუშვებ, ანუ ეხლა აქ რო დავაჭიროთ, უკვე თავში გაჩნდა
ანუ შესაძლებელია, რომ გავუშვათ მობილურზე. გავუშვათ. ნახოთ, თუ დაგუწერს ერორი. თუ დაგუწერა ერორი, ცუდი იქნება, იმიტომ რომ გასმართ ექსელში რა გამოვთავოთ. ძალიან ბევრი საფრთხეები აქვს და ძალიან დიდი შანსია, რომ რაღაცა ისე არ წავიდეს, როგორც საჭიროა. ესე იგი, დაგუწერა ან ავთო რა ისთო. რატო დაგუწერა? არ ვიცი. არა ავტორიზებულია. ეს პუშია, ესენიც მეგონი მეთხოვა. ან ავთო რა ის დრატო. ქენას წორა თხოვა მეტა. და ძალიან კარგი. და ორი ისტორია თეკო პროგრესია და დიდი. აი ახლა რომ გადავიდეთ core-ში. core-ში გამოჩნდა ესეთი installation table-ი. ანუ ის device-ები, რომლებიც რომელსაც უნდათ რომ რაღაც მომენტში მიიღონ notification-ები. და ამ installation-ში გვაქვს ერთ-ერთი device-ი, რაღაც token-ით, რომელიც წაგან გადავეცით, app name-ი აპის ვერსია, ბეიჯის ესა ჩენელი, ეს ჩენელები არის ასე ვთქვათ, არხები, რასაც უსმენენ, ანუ შეიძლება შე რასაც აგზავნ ის იყოს მაგალითად მიხეილის ჩენელზე, სახელი აქვს მიხეილი და მიხეილს უსმენდეს სამი კაცი და მე ვაგზავნ ასე ვთქვათ შოთათი და შოთათს უსმენს ხუთი კაცი. ანუ შენებს არ მივოთ, ჩემებს მივოთ, აი ეგეთი ლოგიკაა. რაღაც არხები, რასაც შენ უსმენ. ანუ ეგ ისეთი მომენტი, აი ფეგბურთის ანგარიშები დროს მაგალითად შეიძლება გაინტერესებს შენ იტალიის თამაშები და ამიტომ იტალიის ჩენელზე აკეთებ subscribe-ს ან რაღაც კონკრეტულ თამაშს აკეთებ subscribe-ს და იმ თამაშს სერვერო დაუვლის რა რაღაცა შეიცვალა ვისაც subscribe-ია ამ სახელზე მიუვა. Subscribe რეალურად არის ჩენელში სტრიქონად უწერია ისინი ან მასივია რამდენიმე ჩენელის და რამდენიმე შეგვიძლია უსმენო. აი ეს უკვე წინ გადავდნობია. ეხლა წავიდეთ აქ. ავიდეთ push-ებში. ავიდეთ send push. და მაგალითად დავწეროთ push send. ანუ აქ ახლა არაფერი არ მოვიდა. არა, ეს უკვე გამოვიდეთ. მაინც არ მოვა, ამიტომ რაც ჩვენ გვჭირდება არის ეს ორი მეთოდი კი ბატონო დასარეგისტრირებად ყველაფერი რიგზე იყო, მაგრამ არის კიდევ ერთი კიდევ უნიშნავანი მეთოდი, ეს არის დიდრისი remote notification-ი, ანუ რომ მოგივა remote notification-ი რა უნდა ქნას. ერთი იყო რა თქვა alert check-ი გამოაგდო ან არ როგორც წინაზე ვაგდებით, მაგრამ პარს მოყვება ავტომატურად handle push არის ესეთი მეთოდი, რომელიც alert-ს გიგდებს, ანუ რასაც ჩვენ აქ ვაკეთებთ რეალურად handle push-ი აკეთებს აქ. ეს ან page-ების icons-ს რო ყოველთვის თავი დავანებოთ, ეხლა ეს რო გავუშვათ, ეხლა ამან უკვე უნდა შეძლოს notification-ის მიღება. ეხლა ეს გავუშვათ, რომ ბოლო ვერსია გაეშვას და მე საიტიდან გავუშვათ notification-ი. აუ და გავუშვათ notification. ანუ ყველაფერი რიგზეა, notification-ს ჩვენი სისტემა იღებს, უკვე მომართული არის, უკვე ეს საფრთხეები გასავლელი და აი ეს მოვიდა message-ად, APNS-ი, alert-ი, first-ის სახელი და sound-ი default. შეგვიძლია sound-ები ცვალო და მოკლედ ბევრი option-ი გაქვს. ეხლა დოკუმენტაციაში არის ყველაზე კარგი ის ადგილი, სადაც შეიძლება რამის გარკვევა, რა როგორ ხდება, თალკე ჩანართი აქვს ერთი არ კონცე ფუშებისთვის თორჩა კონდი ფუშ notification-ები გადაიყვანს ფუშზე და არის ფუში.
რაღაც პატარტოვილი ისინია კოლაჟები აქ რა უნდა როგორ უნდა მომართოთ ჩვენ გავიარეთ უკვე იქ თავში აკრო ჩაუწერეთ აი ესეც გავიარეთ როცა ჩვენი device token-ი დავარეგისტრირებთ და კიდე არის აი ეს ბელები რომელიც შესაძლებელია რომ თან გაატანო თან დაუწერია რომელი iOS-ისთვის რომელი Android-ისთვის რომელი read-only და ასე შემდეგ ანუ ის პროპერტიები რაც შეგვიძლია გაატანო ზოგან ხო აი ესენი მოვიდა ეს default-ად მოვიდა შეგვიძლია უფრო მეტიც გაატანო და მაგას ნახავთ როგორ უნდა გააქვს ანუ ფუში აი საიტიდან რო გავაკეთებ ეგეთ ქენით და აი ეს არის PF installation card installation შეუძლია რომ რაღაც ჩენელებზე გააკეთო subscription-ი ანუ რაღაც ჩენელები დაიმატოს აი ჯაი რაღაც კონკრეტულს უსმენდეს და ასე შემდეგ ასე შეიძლება ID-თაც გააგზავნო უნდა იმ ID-ზე მოგსაუბარი სატარი ეს კი PF installation-ის table რო გავაკეთე წეგან განახე core-ში. ჩვენ ეს push test push-ი რო გავაკეთეთ. აი აქ installation-ს აქ ID, შეგვიძლია ამ ID-ზე გავგზავნო ვიღაცას, რა import-ულ ID-ისაც აქ იმ ადამიანს იმ მობილურს მივიდეს. და კიდე კიდე რაღაც პირველი ვარიაც საშუალება გვაქვს. აი ეს არის რეალურად გაგზავნა, როცა ერთი მომხმარებელი შეიძლება მეორეს გავგზავნოს, რომ let push ან PF push უნდა გააკეთო, channel-ი უნდა ჩაუწერო, ის უგზავნი message უნდა ჩაუწერო და send pushing background. ახლა ვიღე ფაქეთან ნეოს პატარა პროექტი. გაკეთებული. ეს არის ინფორმაცია, რომელიც შეიძლება რომ გავატანოთ. UDD load-ის დროს გავაკეთებ bare. დავიწერეთ. აი ესეთი ინფორმაცია არის, data, რომელსაც აქ alert-ი, page-ი, sound-ი, კატეგორია და ხოლმე alert-ის sound-ი ყო default-ი. შეგვიძლია ესეთი სახით სადაც გავაგზავნოთ და უშვათ. მერე თვითონ გაგზავნისთვის შეგვიძლია კონდეს ჩენელები, შეგვიძლია არ კონდეს ჩენელები და კონდეს მარტო რაღაცები, მაგრამ ეხლა მოდი გავაკეთოთ ესეთი სახით, რომ მაგალითად ჩენელები არ გავწეროთ და ისე გავაგზავნოთ და ამას გამოვიყენოთ ტრანსპორტით. ესე იგი, ეს თვითონ გაგზავნაა. ხდება გაიგზავნა და ეს სტატიმენტი ჩვენი კერაა სტავილით ეხა ამით რა ხდება არის ეს არის data ეს არის PF push-ი ეს არის query რაღაცა მიმა რაღაცა ბრძანება ვისაც გვინდა რომ გაიგზავნოს და მაგალითად გავგზავნოთ გვინდა query, ანუ ყველა ისეთისთვის, ვისთვის object ID უდრის ამას. Object ID ავიღოთ, წეღა რო ვთქვით, PF maps, object ID აქვს ეს unique ID და მე ვეუბნები ესეთ რამეს, რომ მინდა ისეც გაეგზავნოს, რომ ეს object ID არის ეს და ამას შევქმნი მე push set query-ში გადავწემ აი ამ ჩემ მიმართვას, data-ს გადავწემ აი ამ ინფორმაციას და ვაგზავნი push-ს. რეალურად საკუთარ თავს უგზავნი ხა და რამდენად მოვარ ვიცი, მაგრამ გავაგზავნი ამას ემულატორზე. ემულატორთან გაგზავნა პრობლემა არ არის. ამის მე რა გადავიდე თავზე. და ფუში გაიგზავნა და აი თავის თავს გავგზავნა ეს ინფორმაცია. ან ინფორმაციაში მოვიდა აი ეს ზის რაღაცა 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 და ეს ექსტრა პარამეტრი sound-ი შეიძლება სხვა ჩაუწერო თუ ვიცის რომ ეს sound-ი როგორ უნდა დაუკრას, რა კატეგორიაც მიუთითეთ, რომ ამ კატეგორიაზე მეკითხენ კატეგორიაზე მოიქცეთ და შემდგომ ესეთი JSON-ი შეიძლება და ექსტრა, ანუ ესენი ძირთადად ექსტრა არის ექსტრა პარამეტრი. ექსტრა პარამეტრი შეიძლება ცალკე ერთი დიდი JSON-ი გაატანო, სადაც მე რაღაც ინფორმაციას ამოვიღებ, კონკრეტ ყველანაირი შესაძლებლობა გაქვს. თუ არ ვწდები, როცა არაფერს არ ვთითებ, საერთოდ არ require-ის skill-ს, ამბობ რა რაღაც მიმართოს ვაკეთებ, მაგრამ ვისთვის ვაკეთებ კონკრეტულად თუ არ ვამბობ ეგ არ შეიძლება მაგრამ ეს ევრები ამოყვანე ნოტორმა ამოთმინეთ თოთ და ისე და ამოთ
აი, ამასაც შეუძლია იქ გაუგზავნოს მობილურს. და კიდე არის თვითონ ჩენელების მიხედვით, იმის მიხედვით, რა თქმა უნდა, ჩენელს უსმენ, იმის მიხედვით მოგივა რაღაც მესიჯი. ეხლა ცა გადავიდეთ აქ და ავიღოთ, აი კიდე არის რა თქმა უნდა, ჩენელები შეგვიძლია გამოვაცხადოთ და იმ ჩენელებზე მივმართოთ ჩვენს UI-ებს. მაგალითად იყოს geolab-ი, ესეთი ჩენელი, რომელსაც ავშგებით ახლა ხელით ჩავწერთ. ماشي. კოდითა ჩენელია, ხელით ჩავწეროთ. ანუ აი იქ არის თვითონ როგორ ხდება ჩენელების აი set channels და ასე შემდეგ, რომ კონკრეტული მასშტაბის ეს ჩენელი ჩავწერა და ასე შემდეგ, ახლა შეგვიძლია ჩენელებში ჩავწეროთ ეს geolab-ს უსმენს ერთ-ერთს და ახლა წავიდეთ ჩი და query აღარ გინდა სიტყვაზე და უკვე channel-ის მიხედვით გაუგზავნოს და channel-ი არის channel-ი, ამ channel-ის channel-ი შეიძლება ყველა სხვა მიუდეს წესით და ამ channel-ითაც გაუგზავნოთ. ამ channel-ითაც მოვიდა. ანუ რამდენიმე ოფშენი არის. ანუ როცა შენ მაგალითად შეგიძლია რომ კონკრეტულ ადამიანს გაუგზავნო ასე ვთქვათ message and push რაღაც კიდეს და რაღაც message უგზავნი. ანუ შენ შეგიძლია რომ შენ თითოეულ მომხმარებელმა როდესაც ახდენს რეგისტრაციას, თქვას ესეთი რამე რომ აი მაგალითად ესეთი რაღაც, აი ჩვენ შემთხვევაში როგორ ვაკეთებდით, როცა იმ აპლიკაციას ვაკეთებდით, აი geo რაღაც რაც ახლა გავაკეთოთ, ესეთი რამე რომ როცა შენ აპლიკაციაში შედიხარ, ლოგინი ხო არ გაქვს გავლილი, მაგრამ ეს პროცესი უკვე გავლილი გაქვს. ანუ აქ უკვე წერ ხარ, ჩენელი არ გაქვს, მაგრამ რეგისტრაცია არ გაქვს გავლილი. ანუ შენ ადგები და device-ზე login-ს რო აკეთებ, იმ მომენტში შენ username-ს, რომელიც არის უნიკალური, რაღაცა მაინც ხომ უნდა ქონდეს user-ს უნიკალური ბავშვის username-ია, ადგები და ეტყვი რომ ჩემ ანუ მე უსმენ ჩემ username-ს, ანუ ნებისმიერი ინფორმაცია რომ მე ჩემ სახელზე მოდის, უნდა მოვიდეს ჩემ device-ზე. შენ რა ხარ, აკონტროლებ ამას. ფიზიკურად არ შეიძლება რომ სხვა ადამიანი რომ რეგისტრირება იმას ეწეროს შენი username-ი. აქ და გამერე ყველა თუ გინდა რომ უნიკალურ რაღაცა channel-ს უსმენენ, ყველანი უსმენენ და უშოთ თავის სახელს. და თუ გინდა რომ device-ზე, ეხა მაგათად ეს device-ი არის დალოგინებული ამ კონკრეტულ შენ თქვა შენი სახელი და აქ უწერია თქვა შენი სახელი. მე თვითონ დავლოგინე და შენ უნდა ადგე და channel-ები წაშალო, გააცუქტაო და მარტო შენი სახელი ჩავწერე, რომ ახალი მომხმარებელი და device ხო არის ცლება, device ერთია, მაგრამ მომხმარებელი ანუ ის შენ device-ი რომელ channel-ს უსმენს, იმის მიხედვით ცლება რომელი user-ი ლოგინდება. და ეგრე შეიძლება რომ რაღაც მომენტში რა თქმა უნდა გაქვს ყველა user-ის ჩამოთვალე და შენ გაქვს შესაძლებლობა რომ ვიღაცას გინდა რომ რაღაცა მიწერო, ადგები და გააგზავნი push-ს, აიღებ იმის სახელ channel-ში ჩაუწერ უბრალოდ იმის სახელს. და იმას მიუვა ის ინფორმაცია, რასაც იდეაში აკაც ვაკეთებთ რა. ეგ არის კიდე ერთი ვარიანტი, როგორ შეიძლება რომ ის გავაგზავნოთ. ხო, რა, ეხა იდეაში ეგ იყო ჩვენი ორი გაკვეთილი, დავაბით ხა ერთმანეთს. რომე კითხვა გაქვს შეგვიძლია მითხრა და ჩაწერის უფრო მე მგონი აქ საერთოდ არ ჩავწერ